Şimdi training amusları likne ba Guram Kartvelishvili. Guram Universitetshi, tam şimdi cu coaie salogan acțo doctorantul Nu tu hedot, am smat la locul tău, narit ceva. Kiba, da. Kiba, da. Chemis lior, da, uite, bun. Ok. Arhite, se ghid, dres, mogi să almă, pirul rixi, da, este madul, va scada, ghid, tu las, moslis, tu este trei ondele simpozium, moslis, tu este monacil, obismi, rebis, tu este, se ghid, dres, ce vezi de birou, visa obro, am, ui, cameris chartua, poti, și cam, uite, nu gonic, cameris chartua. Vrem să dau, tu ești la mugame. Camera are chartul. Ce marcha de lucru tra. Camera are chartul ier, ție de mea ore uverți furtau. Aha, acolo în gauză ieri. Aha, că e ca credat. Că e vedem. Aha, acolo în dau iți păr, e să ege. Trebuie să văd de birou, visau bro, Rogoșei le vom avargot, pune briu selecții, metode multiverse, anu, ragați, paralelul s-a împărat, serto baze. Da, am mit gomișeș, Mihedu, tu ce guzlie, rame, da, vas cunat, cens concretul s-a împărat, tu se bebze. În primul rând, și ce văd de birou, ține racei le vom opre, dragați, patara motivația mi-u sem smenels. Da, da, uite, trebuie chidaru, cens s-a împărat, gacinia, etuari criticului, tu se bebe. Raz gulismam ხა კრიტიკულ თვისებებში გულისხმობ რომ სისტემა ზოგად მაქსიმალურად ზოგად დრო თქვა და არის კრიტიკულ მდგომარეობაში თუ არის რაღაცა გაგებით ორ სხვადასხვა ფაზის გარდამავალ მდგომარეობაში აი მაგალითად ყოველასთვის ნაცნობი მაგალითი რო თქვა წყალი 0 გრადუსი არის კრიტიკულ მდგომარეობაში იმიტომ როგორც ვიცით არის მყარ ყინული და თხევად მდგომარეობაში გადასვლის შუალედში საზღვარზე ასე ვთქვათ ეხა რო დაუბრუნდეთ ჩვენ სამყაროს, აღმოჩნდა რომ ჩვენი სამყაროში ჰიგსის ვაკუუმი არის დიდი ალბათობით მეტასტაბილური. ანუ ეს არის კრიტიკულობა იმ გაგებით, რომ ეს ჰიგსის ვაკუუმი არ არის ბოლომდე სტაბილური, არც არის არასტაბილური. ეს არის სადღაც ჩუალედურ გადამავალ პროცესში და სიცოცხლის სამართლიობა შეფასებულია, მოცემული არის აქ. ასევე ისე უხეში გაგებით შეგვიძლია სხვა ფიზიკის თეორიული ფიზიკის პრობლემებიც დაუკავშიროთ ან საკითხები დაუკავშიროთ კრიტიკულობის პრობლემას ასე ვთქვა როგორიცაა თუნდაც კოსმოლოგიური კონსტანტა ან სუსტ ურთიერთქმედებებში იერარქიის პრობლემა თუმცა ამ ყველაფერს როგორც ფაქტად ესე ვახსენებ ხა მთავარი რაც არის რომ ზოგადად როგორც კი გავიგებთ ესე ვთქვა კრიტიკულ ოფაქცევას მაშინვე ინტუიცია მიდის იქითკენ რომ ეს პრობლემა უნდა შესწავლიქნას სტატისტიკური ფიზიკის მიდგომით ანუ მაგალითად წყალი რო განვიხილოთ წყალ 0 გრადუსზე მყოფი წყალი გაყინვის პროცესი რო შევისწავლოთ ასე ვთქვა თავისთავად უკვე უნდა შევისწავლოთ წყალი როგორც შემადგენელი ნაწილები ბევრი შემადგენელი მოლეკულის ერთობა და შევისწავლოთ მისი კოლექტიური ოფაქცევა შესაბამისად ეხა ეს ჩვენ სამყაროზე რო ვთქვა ბუნებრივია ვიფიქროთ პარალელურ სამყაროებზე ამის საშუალებას ასე ვთქვათ გვაძლევს სიმების თეორია რომელიც წინასწარმეტყველებს ეგრეთ წოდებულ landscapes landscape-ი არის ძალიან უხეშად რომ ვთქვათ ყველანაირი შესაძლო სამყაროების სიმრავლე ანუ თუ წარმოვიდგენთ ამას აი გრაფიკზე ასე ვთქვათ ენერგიის გრაფიკი ეგრეთ წოდებულ landscapes-ზე ისევ თითოეული მინიმუმი ამ გრაფიკზე შეესაბამება სხვადასხვა თვისების მქონე სამყაროს. ანუ ეს არის რაღაცა ფიქტიური გრაფიკი, არ შეესაბამება რეალურ სივრცე დროს, მაგრამ საინტერესო ისევ ისაა, რომ ესე იგი ჩვენ შეიძლება გქონდეს მაქსიმალურად ძალიან ბევრი პარალელური სამყაროები. ხა, ეს რადგანაც არის ფიქტიური, ჩვენ ასევე გვჭირდება რეალური მოდელი, რომელიც ამ ფიქტიური თვისებების მქონე სამყაროების ასე ვთქვათ პოპულაციის საშუალებას მოგცემს. Და ამისთვის არის ეგრეთ წოდებული eternal inflation ან მუდმივი ინფლაცია ესე გადავთარგმნებ პირობითად
რომლის მექანიზმის დაახლოებით ასე მუშაობს, რომ თუ ჩვენ ვართ ერთ-ერთ მინიმუმში, ერთ-ერთ ვაკუუმში ამ landscape-ზე, კვანტური ტუნელირება გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ერთი მინიმუმიდან გადავიდეთ მეორე მინიმუმში და ასე შემდეგ ამ მინიმუმებს შორის ასე ვთქვათ ვიაროთ. ეხლა უფრო ჯერჯერობით მოიცა, აი პატარა ვიზუალური ისიც რომ განახოთ, არის რომ თუ არსებობს რაღაცა მეგავერსია, ეს არის უკვე რეალური სივრცე დრო, ამ ვაკუუმიდან ვაკუუმში გადასვლის შედეგად წარმოიქმნებიან ესეთი პატარა ეძახიან ჯიბის ჯიბის სამყაროებსაც და ჩვენი სამყარო შეიძლება ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ასეთი სამყარო არის. ეხლა უფრო ცხადა დრო დავინახოთ რა შესაბამისობა ამ რეალურ სივრცედროს და ლენდსკეიპს შორის. გავაკეთოთ ესეთი რამე, ესე იგი, ავიღოთ დამკვირვებელი. ეს იყოს ჩვენი სივრცედრო რეალური, ეს არის ჩვენი ლენდსკეიპი და დამკვირვებელი დავაყენოთ რაღაც უძრავ წერტილში ამ სივრცედროში, ამ სივრცეში უფრო სწორედ და ეს დრო თავისთავად მიმდინარეობს, გადის. თუ პირობითად ვიტყვით, რომ საწყის მომენტში ეს დამკვირვებელი არის, ვთქვათ, აი აქ ცისფერ სამყაროში, ანუ შესაბამის წერტილი ამ ლენდსკეიპზე არის აქ, მაშინ გარკვეული დროის შემდეგ იმის გამო, რომ არსებობს ალბათობა ტუნელირების, აღმოვაჩენთ, რომ ეს სამყარო რაღაც ალბათობით გადავა სხვა მინიმუმში, ანუ პირობითად ლურჯ სამყაროში. შემდეგ ჩვენი დამკვირვებელი აღმოაჩენს, ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ არ მოძრაობს, აღმოაჩენს თავისთავად ლურჯ სამყაროში. ეს პროცესი ისევ გაგრძელდება, ისევ არსებობს ალბათობა, რომ ვაკუუმი ისევ გადავიდეს სხვაგან. შესაბამისად, ჩვენი დამკვირვებელი ისევ იპოვის თავს სხვა სამყაროში და ასე შემდეგ ეს პროცესი მიმდინარეობს. ანუ საბოლოოდ რომ ვთქვა, როგორც აღმოვაჩინეთ, ესე იგი, უძრავი დამკვირვებელი რეალურ სივრცეში ამ პროცესს შეესაბამება რაღაცნაირად ალბათური მოძრაობა ამ ლენდსკეიპზე. კიდევ უფრო თვალსაჩინო რო გავხადოთ და მარტივი წარმოსადგენი ამ ლენდსკეიპს შეუსაბამოთ გრაფი, ასე ვთქვა, რომლის წვეროებიც არის თითოეული სამყარო, თითოეული წვერო არის თითოეული სამყარო და ამ სამყაროებს შორის გადასვლა და შეუსაბამოთ ხაზები. ანუ როგორც ფიზიკოსებს ძალიან გვიყვარს, რაც შეიძლება ტრივიალური და მარტივი მოდელით აღწეროთ ეს რაღაც ნულოვან მიახლოებაში ეს ფიზიკა. ანუ შესაბამისად გვაქვს ესეთი რელაცია: სივრცეში უძრავი დამკვირვებელს შეესაბამება ალბათური მოძრაობა გრაფზე, იგივე random walk-ი, როგორც ინგლისურად შეიძლება დაუძახოთ. ესე იგი, ახლა მოგიყვებით სტანდარტული მიდგომა რა იყო აქამდე ამ პროცესის შესწავლისას და ამ კითხვაზე პასუხის გაცემისას, თუ რა არის ალბათობა, რომ მაგალითად ჩვენაირი სამყარო შეიქმნას. სტანდარტული მიდგომა იყო ასეთი, რომ ესე იგი, ამ სისტემას ვაკურდებით უსასრულოდ, ან ძალიან დიდი დროის შემდეგ, ფაქტობრივად უსასრულოდ დიდი დროის შემდეგ ვაკურდებით იქამდე, სანამ ეს მულტივერსი, პარალელური სამყაროების ასე ვთქვათ ევოლუცია დასტაბილურდება, ანუ სტაციონარულ მდგომარეობაში გადავა. და მხოლოდ ამის შემდეგ ვსვამთ კითხვას, რომ ვიღებთ ამ სტაციონალურ ალბათობის ფუნქციას, განაწილებას და ვკითხულობთ უკვე რა არის ჩვენი ალბათ, ჩვენი სამყაროს განხორციელების ალბათობა ამ განაწილების მიხედვით. ხა აღმოჩნდება, რომ ანუ აღმოჩნდა უფრო სწორედ, რომ ამას ასეთ მიდგომას აქვს ძალიან ბევრი პრობლემა. ერთ-ერთი არის მაგალითად ზომის პრობლემა, როგორ რაც მდგომარეობს იმაში, რომ ამ ალბათობის განმარტება თვითონ არის ძალიან ბევრ სირთულეებთან დაკავშირებული და იმის მიხედვით, როგორ განმარტავთ ამ ალბათობას, პასუხიც არის სხვადასხვანაირი, რაც აბსურდია, იმიტომ რომ არ შეიძლება ასე ვთქვათ სწორად დასმულ კითხვას, ბევრი რიცხვითი პასუხი შეესაბამებოდეს. ეს ძალიან ზოგადად რომ ვთქვათ. მეორე პრობლემა არის ეგრეთ წოდებული ბოლცმანის ტვინები, რასაც დეტალებში არ შევალ, მაგრამ მთავარი იდეა არის ის, რომ ჩვენი სამყაროს განხორციელების ალბათობა რაღაც ძალიან ძალიან მცირეა, რომელიც ისევ პრობლემებთანაა დაკავშირებული. შესაბამისად, ბუნებრივია ვიფიქროთ, რომ იქნებ რაღაცას ახალი მიდგომით მივდგეთ ამ საკითხს და კითხვა ამ ახალი მიდგომის კითხვა, პირველი კითხვა, რაც შეიძლება დაგვებადოს, არის ის, რომ იქნებ ეს ჩვენი პარალელური სამყაროები, ეს მულტივერსი, სულაც არ მიმდინარეობდა ეს ევოლუცია უსასრულოდ დიდი დროის განმავლობაში და აქნებ ამ მულტივერსს აქვს სასრული ასაკი. ანუ ეს არის, რაზეც დღეს ვისაუბრებ ამ მიდგომაზე და როგორც კი ამ კითხვას დავსვამთ, მაშინვე უკვე კონცეპტუალურად მთლიანად იცვლება მიდგომა და იმის მაგივრად, ესე იგი, რომ სტანდარტულ მიდგომაში ვკითხულობდით რა არის ჩვენი სამყაროს ალბათობა ამ უსასრულო დიდი დროის შემდეგ მიღებული განაწილებიდან, ეხლა უკვე ახალი კითხვა არის ესეთი, რომ როგორ სამყაროებს, ანუ რა თვისების სამყაროებს აქვთ უპირატესობა რაღაც გაგებით, რომ მალე იქნენ აღმოჩენილი იმ ფიქტიური დამკვირვებლების მიერ, რაც წეგან ვახსენებ. ზუსტად ეს არის რაღაცნაირი სელექციური მექანიზმი, რომ რაღაც სამყაროებს რაღაც გაგებით აქვთ უპირატესობა.
შესაბამისად ეს კითხვა უკვე გადაიწერება ძებნის ოპტიმიზაციაში. Ანუ ჩვენი ფიქტიური შეგვიძლია ვიფიქროთ რომ ყავს ეს ფიქტიური დამკვირვებლები, რომლებიც ეძებენ დასახლებად სამყაროებს, რაში შეიძლება დასახლდნენ. Და ახლა ვისაუბროთ როგორ შეიძლება მოახდინოთ ძებნის ოპტიმიზაცია. Ესე იგი, პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ძებნის პროცესი შეგვიძლია დავახასიათოთ ორი სხვადასხვა სიდიდით. ეს არის ძებნის სიჩქარე, ანუ მაგალითად თუ ავიღებთ ორ წვეროს, აი ეგ გრაფზე ან ორ სხვადასხვა სამყაროს, ჩვენ გვინდა რომ ამ ერთი სამყაროდან მეორეში, ან მეორე წვეროში გრაფების შემთხვევაში მივიდეთ რა შეიძლება ჩქარე. რა თქმა უნდა, ეს უფრო ეფექტურს ხდის ჩვენს ძებნის პროცესს. მაგრამ ამავდროულად, რადგანაც ეს ისევ არის ძებნის ამოცანა, ჩვენ გვინდა რომ არა მარტო მივიდეთ ერთი წვეროდან მეორე, ანუ მარტო სიჩქარე კი არა მოთხოვნილება, ასევე გვინდა რომ ვიყოთ მაქსიმალურად ეფექტურები იმ გაგებით, რომ ვესტუმროთ ყველა წვეროს, რაც არის ეგრეთ წოდებული რეკურენტულობის პირობა. ანუ ყველა წვეროს იმიტომ გვინდა ვესტუმროთ, რომ ასე ვთქვათ, არაფერი არ გამოგვჩეს. მაგრამ ამ მიდგომაში საინტერესო ისაა, რომ ამ ორ სიდიდეში საინტერესო ისაა, რომ ეს ორი სიდიდე არის რაღაცნაირად ერთმანეთთან შეპირისპირებული სიდიდეები. ანუ ის, რომ ჩვენ მაგალითად მოვითხოვოთ, რომ ამ ორ წვეროს შორის მივიდეთ მაქსიმალურად ჩქარა, ამას რეკურენტულობა ეწინააღმდეგება, ანუ მეორე მხარეს ეკაჩება იმ გაგებით, რომ ჩვენ თუ დავიწყეთ რეკურენტულობა მოვითხოვოთ და ყველა წვეროში დავიწყეთ მისვლა, რა თქმა უნდა, ეს მისვლის პროცესს უფრო შეანელებს. ას ანუ ეს მათემატიკურად რო ვთქვათ, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ეს სიჩქარე დავახასიათოთ ეგრეთ წოდებული პირველი მისვლის დროის სკალა, რომელიც გვინდა რომ იყოს მაქსიმალურად მცირე. მაშინ აღმოჩნდება, რომ ეს რეკურენტულობის საზომი არის, რომელიც იმისთვის, რომ მოძრაობა იყოს რეკურენტული, უნდა მიდიოდეს უსასრულობაში. გამოისახება შემდეგნაირად, რომ ეს იგივე დროის სკალა T გაყოფილი N-ზე. აქედანაც კარგად ჩანს, რომ R-ს უნდა რომ იყოს მაქსიმალურად დიდი, სამაგიეროდ ტესტ, რომელსაც უნდა მაქსიმალურად პატარა იყოს, ერთმანეთთან მოდიან წინააღმდეგობაში. შესაბამისად უკვე ისმის ოპტიმიზაციის კითხვა, რომ ვიპოვოთ ოქროს თანაკვეთა ამ ორ ესე იგი სიჩქარესა და რეკურენტულობას შორის და პასუხი არის მეტნაკლებად მარტივი. ეს ოქროს თანაკვეთა ამ ორ სიდიდეს შორის არის ისეთი რეკურენტული მოძრაობა, რომელიც არის მინიმალურად განშლადი. ან მინიმალურად განშლადი ერი არის გადავალ შემდეგ მინიმალურად განშლადი ერი არის ლოგარითმული ფუნქცია n-ზე დამოკიდებული, ანუ ბოდიში წინაზე ეს უნდა გამესვა ხაზი აქვე, რომ ეს n n dd არის რაოდენობა გრაფების წვეროების რაოდენობა იმ რეგიონში, რომელსაც უყურებთ. კი ბატონო, ესე იგი ეხა უკვე დაუბრუნდეთ იმას, რომ ესე იგი ოპტიმიზაცია, ჩვენი ძებნის ოპტიმიზაცია ხდება ამ ძებნის პროცესის რეკურენტულობის მინიმუმ, როცა გვაქვს რეკურენტული მოძრაობა, უნდა არის მინიმალურად განშლადი. როგორც კი ამას ვიტყვით, აქ ახლა საფეხურებს გამოვტოვებ. როგორც კი ამას ვიტყვით, მაშინვე გამოდის ესეთი პირობა, რომ ის სამყაროები, რომ ასეთ ოპტიმალურ რეგიონში სამყაროების საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა არის 10 ხარისხა და 130 წელი. რაც არის ძალიან კარგი მიახლოება, ასე ვთქვათ, სტანდარტულ მოდელთან არის არც ისე კარგი, ანუ 2 სიგმა ხდომილებაში არის სტანდარტული მოდელის მიერ ნაწინასწარმეტ ყოველ სიცოცხლის ხანგრძლივობასთან, ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ოპტიმიზაციის პრობლემა და ასეთი მიდგომა რაღაც გაგებით უფრო უპირატესობას ანიჭებს ჩვენ სამყაროს ნაირი სამყაროების არსებობას. რაც ჩემთვის კიდევ უფრო საინტერესო არის ის, რომ ეს საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა, ეს დრო, ასევე მთხოვა ეგრეთ წოდებულ ფეიჯის დროს, რომელიც თუ გუშინ, ახლა შეიძლება რაღაც არასწორად თქვა, ალბათ ჩემი ისტორიები, მაგრამ გუშინ ვინც უსმინეთ გიას გამოსვლას, იყო ესეთი ლაპარაკი, რომ დესიტერის სამყაროებს აქვთ ეგრეთ წოდებული დეკოჰერენცია ხდება, ანუ თუ თავიდან გაქვს ესეთ კარგად განმარტებული სისტემა, რაღაცა დროის შემდეგ ემართებათ კვანტური დაშლა, ასე ვთქვათ, კვანტუმ ბრეიკინგი და უკვე ეს დესიტერის მიახლოება აღარ მუშაობს, ასე ვთქვათ. მაგრამ როგორ რამდენადაც მე მესმის, ეს თვითონ ეს ტაიმსკა, ეს დროის სკალაც არის იგივე ფეიჯის დრო, რა დროში ეს ხდება. და საინტერესოა ის, რომ აღმოჩნდა, რომ ის სამყაროები, რომლებიც ეს მიდგომა ანიჭებს უპირატესობას,
იშლებიან უფრო იგივე დროის სკალაში, რა დროშიც მოხდებოდა ეს კვანტუმ ბრეიკინგი ამ დესიტერების, იგივე სამყაროების. აქვე ხა რო მითხრათ დრო რამდენი მაქვს და თუ დარჩა დრო მინდა რომ ცოტა პატარა ნაწილი არის რომელზეც შეიძლება და კიდე რო კარგად არის პრობლემა. შეგიძლია ისაუბრო. ცოტა გაგვიძელდა, მაგრამ არა უშავს. ან მე როგორც მივხვდი 15 წუთი გავიდა ხო მგონი ჩემ და ან თუ კითხვები არის შემიძლია მივიღო კითხვები თუ არა და შემიძლია გავაგრძელო რაღაც სასურველ პატარა მეორე ნაწილზე ან პირველი ნაწილის დასასრული ან მოდი მაშინ მოკლედ ვიტყვი ძალიან ან როგორც რო შევაჯამო ეს ნაწილი რაც ვისაუბრე იყო რომ ჩვენ ასე ვთქვა დავუშვით რომ ეს მულტივერსი ეს პარალელური სამყაროების ერთობა არის სასრული ასაკის მაშინ უკვე ჩდება კითხვა რომ მაშინ უკვე ჩდება ესეთ კითხვა, რომ რომელ სამყაროებს ენიჭებათ უპირატესობა და პასუხი არის ესეთ სამყაროებს, რომლებიც არიან რაღაც გაგებით ოპტიმალურები. ან რომლის მოძებნაც ბჭალებში როგორც მოძებნა არის ადვილი. შესაბამისად, ამან მიგვიყვანეთ დასკვნამდე, რომ ჩვენაირი ტიპის სამყაროები, იგივე სიცოცხლის ხანგრძლივობის სამყაროები, რაც ჩვენ გვაქვს, უფრო უპირატესები არიან, მაგრამ ჩვენ რაც გავაკეთეთ აქ დაშვება იყო რომ ეს ძებნის ოპტიმიზაცია ჩავდეთ ხელით ჩვენს მოდელში არ გვითქვამს ის მექანიზმი რა შეიძლება იყოს და არ აგვიხსნია რატომ არის ეს ჩვენი ოპტიმიზაცია და რატომ არის ჩვენი ძებნის პროცესი ეს დი კრიტიკული მაინც და მაინც რომ ზუსტად იმ ოქროს თანაკვეთაშია და შემდეგი ნაწილი არის აი თვითორგანიზებულ კრიტიკულობაზე მინდოდა მეთქვა რომელიც ცოტა უფრო მეტ ინტუიციას გვაძლევს როგორ მოხდა რომ ჩვენი სამყარო მულტივერსი უпростоრეთ ბოდიში რა მექანიზმი შეიძლება მიყავდეს კრიტიკულ მდგომარეობაში და აქაც უბრალოდ ერთს ვიტყოდი ძალიან მოკლედ რომ ეს თვითორგანიზებადი კრიტიკულობა არის ჰიპოთეზა არის არ არის თეორია რომელიც ძალიან კარგი ინტუიციას გამოიმუშავებს ძალიან ბევრი პროცესის შესწავლაში ჰიპოთეზა მდებარეობს მდგომარეობის შემდეგში რომ თუ ჩვენ ავიღებთ სხვადასხვა სისტემებს და ჩავაყენებთ რაღაცა შესაბამის წინა პირობებში ეს სისტემები თვითორგანიზდებიან ეგრეთ წოდებულ კრიტიკულ წერტილში და ეს ფიზიკა რაც ანუ რაც ამის მიღმა დგას ის აღწერასაც ცდილობენ ძალიან მრავალფეროვანია ეს შეიძლება ახასიათებდეს მეწყრებს მიწისძვრებს ზავებს იგივე აქცენ ქვიშის გროვამი ხატია იგივე პროცესი იგივე ჰიპოთეზაზე იგივე ჰიპოთეზით შეგვიძლია გავაანალიზოთ და ამ ყველაფრის მახასიათებელია ის ენერგიის დამოკიდებულება სიხშირეზე ასეთ სისტემებისთვის, თვითორგანიზებული სისტემებისთვის არის სიხშირის შეუღლებული. და ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ თუ იგივე დაშვებებს გავაკეთებთ ჩვენ მულტივერსზე, ასე ვთქვათ, და შევისწავლეთ, აღმოჩნდება, რომ ბოლოს ჩვენი სამყაროც, ჩვენ სამყაროსაც ახასიათებს მულტივერსად, ბოდიში ეს ერთი გაყოფილიებზე სიხშირე, რაც არის ქვაკუთხედი ამ თვითორგანიზებული კრიტიკულობის. ანუ საბოლოოდ ეს ბოლო ნაწილი ძალიან მოკლედ ვისაუბრებ, ანუ საბოლოოდ რო შევაჯამო არის ესეთი რამ, რომ პირველ ნაწილში დავუშვით, რომ ჩვენი სამყარო არის რაღაცნაირად ოპტიმალური, იმ გაგებით, რომ ძებნის პროცესია ოპტიმალური და აღმოჩნდა, რომ ჩვენ სამყაროს აქვს, ჩვენი სამყარო არის ამ შემთხვევაში უფრო ადვილად აღმოჩენადი და მეორე ნაწილში ვაჩვენებთ, რომ ჩვენი სამყარო შეიძლება, ჩვენი მულტივერსი ბოდი შეიძლება იყოს თვითორგანიზებულად კრიტიკული სისტემა, რომელსაც თავისთავად მიყავს თავისთავი კრიტიკულ მდგომარეობაში. ბოდი ახლა ისე უკან ავსკროლავ. მადლობა ყურა დღების ნაწილზე. ძალიან დიდი მადლობა გურამ სისტემის შეკითხვებს. ცისთვის მე დავიწყებ ძალიან მოკლე კითხვით. ანუ შენ შემთხვევაში, როდესაც ლაპარაკე რო frequency dependency, სიხშირეზე დამოკიდებულება არის f-ი მინუს 1 ხარისხში, შენ შემთხვევაში სიხშირე რა არის მულტივერსში? ხო, კარგი კითხვაა ძალიან. მოდი გადავიდეთ პირდაპირ იმ ნაწილზე. ესე იგი, რას ვახასიათებთ ამ შემთხვევაში სიხშირეში რა იგულისხმება? სიხშირე ან პირველ რიგში უნდა განმარტოთ ეგრეთ წოდებული კორელაციის ფუნქციები. რაც არის, რომ ესე იგი, თუ ჩვენი სისტემა გვაქვს, თუ რაღაც და შეშფოთება შევიტანოთ, თქვათ, რაღაცა დღეს შევიტანე შეშფოთება და ვაკვირდები დღევანდელი შეშფოთებას, რა გავლენა ექნება ხვალ რო იგივე სისტემას დავაკვირდი. ანუ რამდენად დიდი დროის განმავლობაში, უხეშად რომ ვთქვათ, რამდენად დიდი დროის განმავლობაში შეიძლება ამ შეშფოთების ეფექტებს დავაკვირდეთ.
და აღმოჩნდება, ანუ ჩვეულებრივ სისტემებში როგორც არის ოთახი, რა თქმა უნდა, როგორც კი რაღაცა სისტემაში შეშფოთება შევიდა, ეს ძალიან მალე მიილევა, გააჩნია მილების მახასიათებელი დრო, მაგრამ თუ ავიღებთ სისტემებს, რომლებიც არიან კრიტიკულ მდგომარეობაში, ეს შეშფოთება ვრცელდება ძალიან დიდ პერიოდებზე რა. და ზუსტად აი ამის გამოსატყვისია ეს კრიტიკულობის ერთი მეეფექტი. ახლა ცოტა უფრო დეტალურად ვიტყვი იმას, რომ ანუ ჩვენ თუ ავიღებთ ამ კორელაციის ფუნქციის ეგრეთ წოდებულ ფურიეს სახეს, რომელიც არის, რომ მათემატიკურად ან მარტელი ვიტყვი, ან მაგალითად ელექტრომაგნიტური ტალღები რო ავიღოთ, ეს სიხშირე პირდაპირ სინათლის სიხშირე იქნებოდა და აქ თუ გისმაგერო დავიღებდით ელექტრომაგნიტურ ველს, მაშინ პირდაპირ სიხშირე იქნებოდა და გვექნებოდა ენერგიის სპექტრის დამოკიდებული, ენერგიის დამოკიდებულება სპექტრზე. მაგრამ ამ შემთხვევაში პირდაპირ მაგალითი, ანუ ინტუიციური მაგალითი მართალი გითხრათ, არ შემიძლია რომ გითხრათ. მადლობა. ირაკლი გუდავაძეს არ კითხვა, მულტივერსის სხვადასხვა სამყაროში მიმდინარე დროებს შორის კავშირი არის? მულტივერსის გააჩნია რას გულის. მულტივერსის სხვადასხვა სამყაროს შორის კავშირი თუ არის? აი რაღაცნაირად ალბათ უფრო უნდა და ან შეგვიძლია ვთქვა, რომ ეს ორივე დროის ხერძი, ან ორი, მოდი ვისაუბროთ მაშინ კონკრეტულ ფიზიკურ მაგალითზე, რაზე შეიძლება ვისაუბროთ, რომ არის ერთი დამკვირვებელი, რომელსაც აქვს თავისი, ასე ვთქვათ, ევოლუციის ხაზი და არის მეორე დამკვირვებელი, რომელსაც აქვს თავისი ევოლუციის ხაზი. ან რაღაც გაგებით, შეგვიძლია ეს გლობალური ან დროები რაღაცნაირად ავთვალოთ რაღაც ერთი საწყისი მომენტიდან, თუ მაგაგებით ამ, მაგრამ რეალურად ორ პარალელურ სამყაროში არსებული სხვადასხვა დამკვირვებლებს პრინციპულად არ შეუძლიათ ერთმანეთთან კავშირზე გასვლა. არ ვიცი რამდენად უკავს, იმიტომ რომ კითხვა ცოტა ბოლომდე ვერ გავიგე.